დიახ, საბრალდებო სკამზე მჯდომმა ალიკა პავლიაშვილმა, რომელსაც გამოძიება ერთზე მეტი პირისთვის ჯანმრთელობის განზრახ, მსუბუქად დაზიანებას ედავება და მას 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება წარდგენილი მუხლით. მოსამართლეს მიმართა სიტყვით, მან თქვა, რომ დაზიანებები, რომელიც ხილული იყო სახეზე, სხვადასხვა არეში, სხეულის, მათ შორის ხელზე ჭრილობა დანით მიყენებული აღენიშნებოდა, მას მიადგა ჩხუბის შედეგად. ჭრილობები და ასევე დაზიანებები მიაყენა მეორე მხარემ, რომელიც ამ დრომდე დაზარალებულად ითვლება და დასჯილი არავინაა. რა მოხდა გორის ცენტრში, პაბში, სუფრაზე, ნასვამ მამაკაცებსა და ჯარისკაცებს შორის სისხლიან ანგარიშტორებას ამ დრომდე სწავლობს ადგილობრივი საგამოძიებო უწყება. დღეს განახდება ასევე გამოკითხვების სერია გორის რაიონულ სამმართველოში. სამართალდამცველები კიდევ ერთხელ შეეცდებიან, რომ გამოკითხონ ჩხუბში მონაწილე თითქმის ყველა პირი, მათ შორის ერთ-ერთი ჯარისკაცი, რომელიც თავის არეში მსუბუქად არის დანით დაჭრილი და ამ დრომდე ის უარს აცხადებს გამოძიებისთვის ჩვენების მიცემაზე. მოტივად კი ამბობს, რომ ის არის შეუძლოდ. რაც შეეხება გუშინდელ პროცესს, სასამართლო პროცესზე განიხილებოდა ორი პირის აკუთის ღონისძიება, მოსამართლე ლევან დარბაიძემ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა. ერთ ბრალდებულთან მიმართებაში აქ საუბარია ალიკა პავლიაშვილზე, დაზიანებულ მამაკაცზე, რომლის პატიმრობასაც ითხოვდა პროკურატურა, ხოლო რაც შეეხება მეორე მამაკაც თამაზ ნანეტაშვილს, რომელსაც მხოლოდ ხულიგნობას ედავებოდა პროკურატურა და ითხოვდა მის თავისუფლებას, გირაოს სანაცვლოდ 7000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ, მოსამართლემ სწორედ ეს შუამდგომლობა დააკმაყოფილა. გუშინვე პროკურორმა არ გამორიცხა, რომ შესაძლოა გორში მომხდარი სისხლიანი გარჩევის საქმეზე ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს. წარდგენილი ბრალდება მიეკუთვნებოდა ნაკლებამძიმე კატეგორიის დანაშაულს, გარდა ამისა გათვალისწინებული იქნა დანაშაულების ჩადენის გარემოებები, ის გარემოება, რომ ბრალდებულის მიმართ, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება ითხოვდა პატიმრობას, მას ბრალად შერაცხული ქმედება ჩადენილი ქონდა ცივი იარაღის გამოყენებით, გარდა ამისა მისი ქმედებით საქმეზე დასტურდებოდა, რომ ორი პირი იყო დაზიანებული, ან დაჭრილი და მოთავსებული იყო სამედიცინო დაწესებულებაში, გათვალისწინებული იქნა მისი დანაშაულის ჩადენის შემდგომი ქცევა, ასევე მისი პიროვნული მახასიათებლები და აქედან გამომდინარე ერთი პირის მიმართ ვითხოვდით პატიმრობას. პიროვნულ მახასიათებელში რას გულისხმობთ? პიროვნულ მახასიათებაში გულისხმობთ იმ გარემოებას, რომ აღნიშნული პირი არა ქვეყნის ტერიტორიაზე, არამედ ქვეყნის გარეთ სხვადასხვა ქვეყნებში ნასამართლები იყო და პასუხისმგებაში იყო მიცემული სხვადასხვა მძიმე კატეგორიის დანაშაულისათვის. გარდა ამისა, როგორც მოგახსენებათ, გითხარით, რომ ცივი იარაღის გამოყენებით ქონდა ბრალი წარდგენილი და დაზიანებული არის ორი პირი, მათ შორის ერთ-ერთი დაზარალებულის გამოკითხვა დღემდე ვერ ხერხდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. ბრალდებულმა განმარტა, რომ დაზიანებები მასაც აღენიშნებოდა, ჯგუფურად გაუსწორდნენ მასაც. აი ამ კუთხით თუ მიმდინარეობს გამოძიება, ეს არის საინტერესო. რა თქმა უნდა, გამოძიება მიმდინარეობს და არ გამოუცხადა, რომ გამოძიების ეტაპზე სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს. და ბრალშიც სწორედ ეს აქვს შერაცხული, რომ ფიზიკური დაპირისპირება მიმდინარეობდა მხარეებს შორის და შესაბამისად დაზიანებას მიიღო დაპირისპირების დროს. მათ შორის ჯარისკაცების პასუხისმგებლობის საკითხი შესაძლოა დადგეს. წინასწარ ვერ გეტყვით ვერავის, გამოძიება ვისაც გამოკვეთავს, ყველა მიეცემა პასუხისმგებაში. გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი. ჩემი დასაწყისში ყოფის სხეულზე არსებული მრავლობითი დაზიანებები რითია გამოწვეული, რა ვითარებაში და ვის მიერ მიყენებული. ბუნებრივია, ამის დადგენის შემთხვევაში უნდა დადგეს შესაბამის პირთა პასუხისმგებლობის საკითხი. გარემოება, რომ ჩემი დასაწყისში ყოფზე ხორციელდება ფიზიკური თავდასხმა არაერთი პირისა ერთდროულად, ეს ვიდეო კადრებით დასტურდება. ჩემი დასაწყისში ყოფის ჩარევა ამ კონფლიქტში მოხდა მის მიმართ არაერთხელ გამოხატული სიტყვიერი შეურაცხყოფით, კერძოდ შეგინებით, სხვა შეურაცხყოფებით და მისი მეგობრის მიმართ განხორციელებული შეურაცხყოფით და მისი დაცვის მოტივით. დადგება თუ არა ჯარისკაცების პასუხისმგებლობის საქმე, რომელიც საგამოძიებო უწყებამ, რომლების დაზარალებულად ცნო, ორი მათგანია დანით მიყენებული ჭრილობების შედეგად დაზიანებული, ერთ-ერთი მათგანი იმ ღამითვე გაეწერა გორის ჰოსპიტალიდან, რაც შეეხება მეორეს, როგორც გუშინ პროკურორმა განაცხადა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ არის სტაბილური, შესაბამისად ის ვერ იძლევა ჩვენებას ამ დრომდე მას ჯერჯერობით ამ დრომდე საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს არ გამოუკითხავთ. საინტერესოა დაკითხავენ თუ არა დღეს გამოკითხვების ახალი სერიის ფარგლებში ჯარისკაცებს და საინტერესოა ასევე ბუნებრივია მიცემენ თუ არა მათ პასუხისმგებაში. ყოველ შემთხვევაში ამას ითხოვს ერთ-ერთი დაკავებულის ადვოკატი, რომ გამოძიება სისხლიანი ანგარიშწორების საქმეზე ჩატარდეს სრულფასოვნად და საგამოძიებო უწყებამ სრულად შეისწავლოს ის ვიდეო მასალა, რომელიც დევს საქმეში და რომელიც სრულად დაასახავს დაპირისპირების ეპიზოდს. ასევე ადვოკატი usვამს კითხვას გამოძიებას, როგორ მიიღო მისმა დასაცავმა პირმა ბრალდებულის
სტატუსით, დანით დაზიანებები და რატომ არ არის პასუხისგებაში მიცემული პირი, რომელმაც მას მიაყენა როგორც ფიზიკური, ასევე ცივი იარაღით დაზიანებების სხეულის სხვადასხვა არეში. გუშინდელ გადაწყვეტილებას ადვოკატი დღეს სააპელაციო წესით გაასაჩივრებს.